მოგესალმებით, ჩემ მოძრფასო მეგობრებო, მე ვარ HD ლუკას და დღეს მე წარმოგიდგენ ფუტბოლ ჩელენჯს. ჩემს მეგობრებთან ერთად, გიორგი კვარაცხელიასთან და შემაგი კვარაცხელიასთან ერთად. მოკლედ, ჩვენი თამაში შემდეგში მდგომარეობს. აი ეს ბურთი უნდა მოვათავსოთ აი ამ კალაჩში. და სამი და ვინც უფრო მეტ ბურთს გაიტანს, ის არის გამარჯვებული. პირველი ვისკაპი. Play this to me acting all okay today watch cash me away play this to me acting all okay go მოკლედ პირველი თამაშის გამარჯვებულია ისტი ლუკა მეგობრებო, ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვ და თუ მოგეწონათ, დალაიქეთ და კომენტარი და გამოიწერეთ ჩემი არხი HD ლუკას. და კიდევ მინდა ერთი რაღაცა დავუმატო, დიდი მადლობა HD ლუკას ამ ვიდეოსთვის.